ალექსანდრე მამასთან ერთად გავიდა. მამი, დამაბარინე რა მიწა, სთხოვა ალექსანდრემ მამას. ჯერ პატარა ხარ, რა დროს ბარია? სკოლაში წახვალ, ისწავლი, მერე უმაღლესში ჩააბარებ, მერე პროფესორი გახდები და. მერე დავბარავ? იკითხა ალექსანდრემ. არა, მერე სხვას დაიქირავებ დასაბარად. მოკლედ, ჯერ პატარა ხარ, დაამატა მამამ. როდის გავიზრდები? შეწუხდა ალექსანდრე. აღარ მინდა პატარა ვიყო, ჩაიბუზღუნა მან და ტირილით შევარდა სახლში. კარებზე გაისმა ზარის ხმა. ბებომ კარი გააღო და მოსალოცი ბარათი გამოართვა ფოსტალიონს. ალექსანდრე, ალექსანდრა, თქვენთან წერილია! ბავშვებმა მოირბინეს ბებოსთან. ის იყო, უნდა წაეკითხა ალექსანდრეს წერილი, რომ ბებომ გახსნა კონვერტი და კითხვა დაიწყო. ალექსანდრეს ეწყინა, სხვისი წერილების წაკითხვა არ შეიძლებაო. ბებომ კი უპასუხა: ჯერ პატარები ხართ, რომ გაიზრდებით და კითხვას კარგად ისწავლით, მერე წაიკითხავთო. საყვარელო ბავშვებო, ხშირად გესმით უფროსებისგან ფრაზები: ჯერ პატარა ხარ, ჯერ შენ მაგას ვერ გააკეთებ, ჯერ არ გესმის. რას გრძნობთ ამ დროს, როდესაც ამას გეუბნებიან?